პავლე მოციქული ტიმოთეს ეუბნება, ნუ რა ვის დაამცირებინებ შენ სიჭაბუკეს? ეს რას ნიშნავს? რა როგორ უნდა დაემცირებინა ტიმოთე? კაცო, შენ რა იცი? შენ ახალგაზრდა ხარ, რა იცი შენ? შენ რა უნდა გვასწავლო? არ არის ქრისტიანი ახალგაზრდა, არავინ. ყველა ქრისტიანი არის ის, ვინც, ვიზეც მე რა პავლე მოციქულის მიხედვით რო კითხულობ და საერთოდ რასაც უფალი ამბობს ხშირად, დასაბამიდან სამყაროს შექმნამდე ჩვენ ღვთისმეხსიარებაში ვიყავით და თავის დროზე როცა ღმერთმა გაგვაჩინა შექმნა დროში, თორე ჩვენ სამყაროს შექმნამდე ღვთის ხსოვნაში ხო ვიყავით და მეხსიარებაში, მაგრამ თავის დროზე როცა ჩვენ შექმნა, მაგრამ ჩვენ მის მეხსიარებაში მანამდე ვარსებობდით. ამიტომ როგორ შეიძლება რომ ითქვას რომ იცი რა, მე ახალგაზრდა ვარ და ამიტომ შეიძლება რაღაცა არ ვიცოდე. ამიტომ ნუ რა ვის დაამცირებინებ? როგორ არ უნდა დაემცირებინა ტიმოთე? რა ფეხებს ვარ დააბაკუნებდა ან რაღაცა შეუვალი ფანატიზმით ვარ დაიწყებდა რაღაცის დაცვას? არამედ მისი სიტყვა ცეცხლთან ნაზავი იყო. რომელ ცეცხლთან? იმ ცეცხლთან, რომელიც ჩვენ გულებში აუცილებლად უნდა იყოს. აუცილებლად, რა თქმა უნდა, უფლისწნება. ჩვენ ხო გვიცით, რომ კი ვიკითხავთ ხოლმე, რა არის ღვთისნება? სულ ამაზე დილასაც ამაზე ვისაუბრებთ, ვინ წირვაზე იყავით. რა არის ღვთისნება? რაღაცა პასუხი გაქვსა დილას უფალმა, ხო? რა არის ღვთისნება? ერთ-ერთი რაში ვლინდება? აი პიტაპირ ამ სიტყვებში. ცეცხლისა მოვედ მოფენად ქვეყანასა ზედა და მნებავს, აი ნებავს. მნებავს, რომ ეს ცეცხლი აწვე აღეგზნას და ქვეყანა, რომელზეც ცეცხლი უნდა აღეგზნას, ანუ აბრიალდეს, არის ჩვენი გულები, როგორც წმინდა მამები განმარტავენ. ეს რას ნიშნავს? მე თუ ღვთისნების აღსრულებელი ვარ, აი მამაოჩონოში რო ვამბობ ხოლმე, იყავნება შენ და რა? და ის, რომ ცეცხლი, რომელიც მოიტანა მან, ჩემს გულში უნდა გიზგიზებდეს, აღეგზნას, ანუ გიზგიზებდეს, ხურვალე გული უნდა მქონდეს. და აი ტიმოთეს ეუბნება, რომ შენი სიტყვა ისეთი უნდა იყოს, რომ ვერავინ ვერ დაბკოლდეს შენი ახალგაზრდობის გამო, იმიტომ რომ შენი სიტყვა ცეცხლს მოიცავს, ცეცხლს შეიცავს თავის თავში. იმიტომ რომ სიტყვა გულიდან გამომდინარეა ყოველთვის, და მეტრამისგან გულის აიტყვის პირი უფალი გვასწავლის. აი ეს არის ღვთლის მდგომარეობა, რომ იგი მისი სიტყვა ცეცხლს ატარებს, ამიტომ ვერავინ ვერ დაამცირებს, ის თუნდაც ასაკით ახალგაზრდა იყოს. ეს ეხება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხელდასხმულ ღვთლებს, მაგრამ ეს ეხება ყველა ქრისტიანს.